სად ვარ? სახლში ვარ. სახლი ხომ არ მაქვს? მუდი დაქორწინდეთ. ცოლად გამომყევი მეთქი. არა, არა, არ შემიძლია. Эйджи. Эйджи. Эпе. Эпе. Гайгвезе. Вигац карзе акакунэпс. Миди гааге. Ката икнеба. Ра ката нахэвин арис. Эйджи. Эпе. Айше гиулия. Акрамунда. Эпе. Страпат, Адеки, страпат! Айше Гю, диди мадлоба! Айше Гю, рейго! Каргат хар, савсебит. Асе адре да асе гамоцобили акре сакетеб. Ганса кутребит корцилис дрес. Корцили арикнеба. Ра? Арикнеба. Ара, аргат ховдеби. Ра корцили гижи хомар вар. Арц вици сайден моми виде асе тезри. Маграм рогорцикне гонс мовеге. Туале би гавахиле. Намдуле гижия. Шокши вар. Мивдивар. Каргаде гави. Имеди мокс агарас дрос. Агарас дрос агар шевхтебит. Сакварело, мемгони вер хвдеби корцелис чашлит, радит шецтомас ушвеб. Намдилат, мес асе пикроб. Аре цховребаши асети дарцмонебули ар квапилуар. Мегобребо, аранейри корцели арикнеба. Олапери дасрулебулия. Эс дасасрулия. Джем, выпекла до Марталия. Эсэц хум адамияния, икнем джерар арис мзад. Очах, арвар мзад. Арвар. О, аринарио, гарги. Запекрали араперия. Телефонный момент сейчас да урагал. Миди, миди, момент си телефонный да урагал. Ситуация саухсни. Да урагал ром аринариолос. Мамеци. Мы до урока. Ахлаве мавал. Айши Гио? Виах мэвар даткан михард.
გისმენთ, ელაპარაკეთ. ჩქარა, ჩქარა, ადექით, ადექით, ჩქარა, ჩქარა, დროზე მოემზადე, ჩქარა. რატომ? ჯანი მოდის. რატომ? ჯანი, ჯანი მოდის მეთქი. ჩემი ვიზა მოიღე. მის ამართი საიდან გაიგო? ცნობილი და მდიდარია, რაც მოუნდება ყველაფერს იპოვნის. ქორწილის ჩაშლით ოჯახთან თავსხმარ შეირცხეს. თან მეხუმარ მითორთვალებს, რა თქმა უნდა შენს გამო მოდის. ჩქარა, ჩქარა, მივდივართ. კარგი, ნუ გეშინია მინაკ. სტრაფად წავედით. ეფე, სად მივდივართ? რა უნდა ვქნათ? ნუ გეშინია, შეგიო. დაგმალავთ, ვერავინ გიპონის და მეჯერე. სად მივდივართ? აი შეგიო, მოდიან. არ შეხედო, დაიმალე, თავი დახარე. შენც დაიმალე. გაჩვენებ როგორ უნდა წახვიდან. ჯერ პირდაპირ. რატომ გავჩერდით? მოვედით? მოვედით, მაგრამ ფრთხილად უნდა ვიყოთ, თავი არ აძია. კარგი. ეს რამბავია. რიცხველია, მეგობარო. აი შეგიო, სახლიდან ესე გამოვიქეცი, საფულის სამოღება და მოვიწყდა. შენ არ გაქვს ფული? აიღე, მაგრამ ბევრი არა. რიცხველზე რამდენი წერია, იმდენი გადაიხადე. ო, კარგი. წავედით. მაგრამ ასე არა. მოიცადე, რამეც სახე დაუფარე. კარგი, რა ეს უკვე ზედმეტია? რა გინდა ჟურნალისტებმა რომ დაგინახონ? მიდი, აი შეგიო. გადმოდი. მე და მეყრდენი, არ დაეცე. გეყოფათ, მომხსენით. არა, არა, არა. არ მინდა, მომხსენით. შიგნით შეიყვანეთ. შეწყვეტი, არ გინდა. არ მინდა. გეყოფა და წყნარდი. არ მინდა, არ მინდა. ბალბოტონო ხანდან, ჩან დაიღეთ. ხელი გამეშვით, ეს ხომ გატაცებაა. აი შეგიო. პანიკა გაქვს, ჩვეულებრივი ამბავია. ყველა პატარძალს ემართება ხოლმე. ქალბატონო ხანდან არ მინდა. არ შემიძლია, ვერ გავთხოვდები. რას ნიშნავს ვერ გათხოვდები? რას ნიშნავს? შენ რა დამცენი? ეს რა სათამაშო ამბავია? ყველა გაზეთში დაიბეჭდა, მოსაწოვები გაგზავნილია, ახლა კი ვერა. სწრაფად მომზადეთ.